ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტიამ გახარიას საქართველოსთვის პარლამენტის ბოიკოტის შეწყვიტა. პარტიის წევრებმა ქართული ოცნების პარლამენტში მუშაობა დღეს დაიწყეს. პლენარულ სხდომაზე პოლიტიკური განცხადებების დრო ძირითადად ქართულ ოცნებასა და გახარიას საქართველოსთვის წევრების ურთიერთბრალდებებს დაეთმო. ოცნების წევრებმა გახარიას პარტიის წარმომადგენლებს უთხრეს, რომ მადლობა აქვთ გადასახდელი იმისთვის, რომ საერთოდ პარლამენტში შესვლის უფლება მისცეს. ოცნების დეპუტატი ირაკლი კირცხალიას თქმით, 3 წლის განმავლობაში მათ ოპონენტებს მოუწევთ მუდმივად თავის მართლების რეჟიმში იყვნენ, იმის დასამტკიცებლად, რომ ნაცები არ არიან. მადლობა გაქვთ მოსახდელი თითეული უმრავლესობის წევრისთვის, რომ საერთოდ მოგეცით უფლება, რომ აქ შეხეთ. და დღეს საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ქვიათ, ხო? მაგრამ ასევე გახსოვდეთ ერთი ძალიან მკაფიოდ და ნათლად, რომ ჩვენ პატივი ვეცით იმ ამომრჩეველს, რომელი ამომრჩეველსაც თქვენ ატყუებდით არჩევნებამდე, რომ თითქოს წარმოადგენდით რაიმე განსხვავებულ პოლიტიკურ ძალას. და არ წარმოადგენდით იმ ძალას და არასრულებით იმ დაკვეთას, რაც საზოგადოებამ ძალიან კარგად ნახა. და ეს გამოჩნდა, იცით, მეგობრებო, ეს გამოჩნდა 1 წლის თავზე, რომ სად იყავით და შეხედეთ თქვენს რეიტინგს საპარლამენტო არჩევნებზე და შეხედეთ თქვენს რეიტინგს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. ერთი გახსოვდეთ, რომ დღეიდან 3 წლის განმავლობაში მოგიწევთ ყოველ დღე თავის მართლება, რომ თქვენ არ ხართ ნაცები და არ ხართ ამ იდეის გამზიარებლები. გახარიას გუნდისგან ბოდიშის მოხდას ითხოვდა დღეს ლევან მაჭავარიანი. მისი თქმით, მოღალატე რომ ერთგულებაზე ლაპარაკობს, იგი თავის ღალატსაც ღალატობს. პარტიას გახარიას საქართველოსთვის ქართული ოცნების პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება შეუქო შალვა პაპუაშვილმა და წუხილი გამოთქვა, რომ სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა უკან დასახევი ხიდები დაწვა. მისასალმებელია, რომ მართალია დაგვიანებით 1 წლის თავზე, თუმცა ერთი პოლიტიკური ჯგუფი პარტია აღიარა ხალხის ნება, აღიარა დემოკრატია და შეუდგა სადეპუტატო უფლებამოსილების შესრულებას. სამწუხაროა, რომ ზოგიერთმა პარტიამ უკან დასახევი ხიდები დაიწვა და შეიძლება დღეს ძალიან უნდოდეთ პარლამენტში ყოფნა, თუმცა ამის შესაძლებლობა თავათვე მოუსწრეს უპირველეს ყოვლისა საკუთარ ამომრჩევლებს, რომ მათი ხმა გაჟღერდეს საქართველოს პარლამენტში. ერთი ესეთი ფრაზა მახსენდება ბატონი ოტია იოსელიანის, მოღალატე რომ ერთგულებაზე ლაპარაკობს, იგი მაშინ თავის ღალატსაც ღალატობს. ნუ ეს ბატონ გახარიას შეეფერება, რომელიც მოგუძღრავს უცხოეთიდან და თითქოს რაღაცა სამშობლოს ერთგულებაზე საუბრობს და ყველაზე კარგად ჩვენ გუნდს მოგვეხსენება, თუ რატომ შეეფერება ეს ყველაზე კარგად გიორგი გახარიას. თქვენი რეიტინგი ხმებში რომ გადავთვალოთ, ხო? 3ჯერ და უფრო მეტჯერ არის შემცირებული წინაარჩევნებთან შედარებით. თბილისში თქვენ 10,000 ამომრჩეველიც არ ყავთ და ერთი ადგილიც ვერ მოიპოვეთ საკრებულოში. აი ესეთი პასუხი გაქცა თქვენ ქართველმა ხალხმა და როგორი მანევრითაც არ უნდა გააგრძელოთ თქვენ მოღვაწეობა. თქვენ ამას ვერ ჩამოირიცხავთ. გახარიას საქართველოსთვის წევრმა გიორგი შარაშიძემ თქვა, რომ დღეს არ უპასუხებს ოცნების გამომსვლელების ბრალდებებს და საზოგადოებას მიმართავს. მან თქვა, რომ პარტია პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ შეცდომებზე, როგორიცაა ბოიკოტი. მისი თქმით, ოცნების წევრებს მოუწევთ შეგუება, რომ პარლამენტი მათი პარტიული ოფისი აღარ იქნება და განსხვავებული აზრის მოსმენა მოუწევთ. ოცნების პარლამენტში დღეს სიტყვით გამოვიდა ასევე ტატა ხვედელიანი. ყველა იმ ტყუილზე, რაც თქვენ ორივე გამოსვლას ეხება, აქ გაახმოვანეთ, მიიღებთ ამომწურავ და კომპეტენტურ პასუხს და ქართველი ხალხი ნამდვილად გაიგებს იმას, თუ ვინ არის სინამდვილეში მოღალატე, ვინ არის სინამდვილეში მატყუარა, საერთოდ რას ნიშნავს ღალატი. ჩვენი პოლიტიკური ძალა მინდა იცოდეთ, რომ სრულიად გააზრებულად იღებს პასუხისმგებლობას იმ შეცდომებზე და ჩვენ თქვენგან განსხვავებით შეცდომების აღიარების პრობლემა არასდროს გქონია, რაც ამ 1 წლის მანძილზე დაუშვით. რაც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეხება საპარლამენტო ბოიკოტს. უნდა ვაღიაროთ და ვაღიარებთ, რომ პოლიტიკური პროტესტის ამ ფორმამ ოცნების მოძალადე მანქანა ვერ შეაჩერა ჩვენი ქვეყნისთვის ისეთი დამაზიანებელი გადაწყვეტილებების მიღებისგან და ვერ მოახდინა ამ დამაზიანებელი გადაწყვეტილებების პრევენცია, როგორც იყო საქართველოს ევროპულ მომავალზე უარის თქმა, ანტიდემოკრატიული ადამიანის უფლებების შემლახველი კანონების მიღება და რაც მთავარია, ვერ შეაჩერა ოცნება მშვიდობიან მოქალაქეებზე ძალადობისგან. ჩვენ საზოგადოებაში პროტესტი არსებობს და ამ პროტესტს აქვს უამრავი მიზეზი და ვინც ამას ვერ ხედავს, უბრალოდ თავს იტყუებს.
უახლოეს წარსულში ჩვენ გვინახავს ქუჩაში 100,000-ობით გამოსული ადამიანი, ჩვენს ქვეყანაში 700,000-მდე ადამიანი არის სოციალურად დაუცველი. ბოლო 3 წელიწადში 200,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა ჩვენი ქვეყანა სიდუხჭირის გამო. განა ეს არ არის პროტესტი? ადამიანები, რომლებიც ქვეყანაში უსამართლობას, ეკონომიკურ მდგომარეობას, ამ ქვეყნის გაურკვეველ მომავალს აპროტესტებენ, ეს ადამიანები დაიჭირეთ. და შემდეგ თქვენ თვითონვე აღიარეთ, რომ ქვეყანაში მაღალჩინოსნები ხალხის ბიუჯეტით იკვებებიან. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მიხედვით გახარიას პარტიამ პარლამენტში 12 მანდატი მოიპოვა. მან პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადა, თუმცა სხვა ბარიერგადალახული ოპოზიციური პარტიებისგან განსხვავებით პარტიული სია არ გააუქმა. იმის გამო, რომ პარტიის წევრები პარლამენტში არ დადიოდნენ, ქართული ოცნების პარლამენტმა გახარიას საქართველოსთვის პარტიული სიით არჩეულ 12 წევრს გაცდენების გამო მანდატები გააუქმა და მათი ადგილმონაცვლეების უფლებამოსილება ცნო. ამ 12-დან ერთ-ერთმა რუსუდან თევზაძემ სადეპუტატო მანდატზე უარი თქვა და პარტია გახარიას საქართველოსთვის დატოვა. პარლამენტის ლეგიტიმურობას არ აღიარებენ კოალიცია ცვლილებისთვის ძლიერი საქართველო და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა.